ახალი თაობის ახალი ხედვა. მარი ნაკანი ერთი წელია რაც პატარა ფოტოგრაფებს პროფესიონალურ ფოტოგრაფიას ასწავლის. ამბობს, რომ ასწავლებლის ამპლუაში ყოფნა სასიამოვნო და საინტერესოა. ბავშვებთან მუშაობა განსაკუთრებულ სიამოვნებას ანიჭებს. ძალიან სასიამოვნო აღმოჩნდა და ამათმა გამიმაგრეს უფრო ის თვით რწმენა, რომ თურმე შემიძლია რომ ვიყო მასწავლებელი, იმიტომ რომ სულ დადიან, სულ რაღაც კარგი საინტერესო შეკითხვები აქვთ, საინტერესო ფოტოები მოაქვთ. უკვე ერთი წელია რაც ფოტოგრაფიას ვწავლობ, ძალიან მომწონს. მასწავლებელი გვაძლევს ხოლმე რაღაც თემებზე გადასაღებ ფოტოებს. ადრე უბრალოდ გატაცება იყო, ხა კიდე უფრო სერიოზულად ვეკიდები ამ საქმეს და მინდა რომ უფრო წარმატებული გავხდე ამ საქმეში. პროფილში დადექი შემოტრალისა. პატარა ფოტოგრაფები მარის გაოცებას ხშირად ახერხებენ. დროსთან ერთად გემოვნებაც თანდათან უყალიბდებათ. სწავლობენ როგორც კადრის კომპოზიციურად დაწყობას, ასევე ფოტოგადაღების ტექნოლოგიას. მე ფოტოგრაფიას ვეპყრობი როგორც ხელოვნებას. დიდი ხანია უკვე რაც და ჩემი არის ფოტოგრაფი და ანუ მეც დავყავარ ხოლმე გადაღებებზე და ძალიან საინტერესოა. ჯერ მხოლოდ ერთი წელია რაც პროფესიონალურ ფოტოგრაფიას ეუფლებიან და უკვე რიგით მეორე გამოფენისთვის ემზადებიან. მასწავლებელთან ერთად დაბეჭდილ ფოტოებს სტუდიის მოსაცდელში მოუთმენლადებიან. რაც არის? შემოდი ბავშვებო, ნახეთ ახლა როგორ იბეჭდება ფოტოები. საბეჭდი მანქანიდან გამოსული ცხელ-ცხელი ფოტოების ხილვის სიამოვნება მათთვის ჯერ ახალი შეგრძნებაა. მოგწონთ? მოკიდეთ ყველა მხარე, ახლა ცხელია თავიდან, მოკიდეთ უკაცადი. 2012 წელს, ანუ 2 წლის წინ მიყიდეთ ფოტოაპარატი და ძალიან ერთ დღეს ძალიან მომწყიდა და მთელი ფოტოგრაფიის ისინი გავიგე და მე დაიწყო და დაიწყო ჩემი ფოტოგრაფია. მეორე დღეს კინოთეატრ ამირანში გამოფენას უამრავი დამთვალიერებელი ეწვია. ფოტოების დაკიდებაში ბავშვებმა თავად მიიღეს მონაწილეობა. პატარების თვალით დანახული სამყარო იქმოსული საზოგადოებისთვის საკმაოდ საინტერესო აღმოჩნდა. ჩემი ბავშვები ძალიან გახარებულები არიან, რა თქმა უნდა, ძალიან მიხარია ეს ჩემთვის, ძალიან დიდი მიღწევა არის. იმედი მაქვს მოეწონებათ ერთელი ჩვენი ერთი წლის მანძილზე, რაც ვიმუშავეთ იმის ნახვა. ჩემ ფოტოზე, რომელიც დღეს გამოფინა, არის გამოსახული ჩემი მეგობარი, რომელიც გადავიღე სათვალიდან. ეს გამოფენა ძალიან საინტერესო, მეტყვი რამდენი ხალხი ხედავს და პირველ რიგში პასუხისმგებლობა. კინოთეატრ ამირანში მარი ნაკანის მოსწავლეების გამოფენა 4 ივნისს გაიხსნა და 1 კვირის განმავლობაში გაგრძელდება.